თუ არა კონტრაქტის გარეშე ავიღო საბუთები ესპანეთში. პასუხი არის დიახ. პასუხი არის დიახ, იმიტომ რომ ახალი კანონმდებლობით 2 წელიწადში თუ შენ ჩაეწერები კურსებზე, რომლებიც აკრედიტირებული იქნება ესპანეთში და მინიმუმ 6 თვეზე ან 3 თვეზე კურსები იქნება, შენ მოგეცემათ შეიძლება საწყის ეტაპზე პირდაპირ ბინადრობის და მუშაობის უფლება, ან საწყისად მხოლოდ ბინადრობის უფლება. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ჩაწერა აკონტროლო, 2 წელი იყო ესპანეთში, უწყვეტად და არ ქონდეს ნასამართლეობა და თუ არ გაწმენდა უნდა მოხდეს და შემდგომ შესაძლებელია კონტრაქტის გარეშეც საბუთების გაკეთება ისე, რომ მე შემდგომ მუშაობის უფლებაზეც გადახვიდე. ასე რომ ახალმა კანონმდებლობამ ამ კუთხით ბევრად გაამარტივა საკითხები. რა თქმა უნდა, ეს არ ეხება ჩაბარების საკითხებს და რა თქმა უნდა, ერთ წუთში ვერ ჩავტევ ყველა იმ ცოდნას და ყველაფერს, რაც მნიშვნელოვანია თქვენ რომ იცოდეთ. მეტი ინფორმაციისთვის მოიწონეთ და გააზიარეთ, თუ დაგაინტერესებთ და კითხვები დამითეთ, თუ რა გაინტერესებთ, რომ განვიხილო. მადლობა თქვენი ყურადღებისთვის.